Keto Gadelia, President Sasakhles, Sheba Badri Tabizis, Dedan, Pormich, Release, Tris Object, Ramuzi, Basito, Stabizis, Oja, his every Pikroben, Mosdot, Hitlis, Badri Tabiz, Police, Lemas, Semes, Akim, Bakisas, Pilot Kazeres. Abdel Messati and Lodin Shem, the Gadelia, San Administratis, Sanam Shomelibush, and Mirida Ganska, the Bistats, Rasha Stavaza. Keto Gadelia, Ganska, the President Sakhles, the Dazar, the Master Sheikh, Hodramoitrova. Gadelia, Ablobis, Residency, Sanam, to Texas in Ropeva. Ჩვენ შვილი უკვე მესამე დღეა მოვედით, მაგრამ სამუშაოების საათები არ იყო. რომ მოვედით გვიანი იყო 12 საათი, პარასკევი იყო. მერე შაბათია, მერე კვირა. ვთხოვ პრეზიდენტს გემუდარებით, რომ მიმიღოთ აქ სულ არ დამღუპო და 24 წლის შვილი დამეყუბა და 21 წლის შვილი გოგო კიდე ცოდვა. მე ამ შორდება ამ ზეზე, ამ იმაზე. გემუდარებით პრეზიდენტო რომ ვთხოვ. ყველა კარგად მიმიღო, მიმის მაქციეს ყურადღება, განცხადება დამაწერინეს, მაგრამ მე განცხადების გულისთვის არ მოვსულა რა. მე უნდა მიმიღოს პრეზიდენტმა და ჩემი სალაპარაკო უნდა უთხრა.